ჩვენ ეხლა ვიმყოფებით მამაწმინდის ღელეში. ერთ-ერთმა მოსახლემ აქ უხუცესმა გვითხრა, რომ ეს ის ღელე არის, სადაც ძალიან ხშირად იმალებოდნენ ხოლმე ფირალები. აუ, ამ ხელა ხვლიკმა გაიარა ისი ეხლა. ხო. ამოკვდებით აბა. ცოტა რთული სასიარულოა, მაგრამ იალიქი. ბიჭო, იმედი არაფერი არ გვიძინებს აქ. აუ, ნახე რა მაგარი ადგილია ეს. დიახ. აუ, ულამაზესი ადგილია. სასამართლო რაღაცა აქ. გარშემო სიტყვი არის, არაფერი არ ჩანს. გარშემო სიტყვი არის, აგერ ნაკადული ჩამოდის, ზევით წყაროც არის. დასამალად იდეალური ადგილია, ვერ მოგარგლებს კაციშვილი. და იმიტომაც ირჩევდნენ გურული ფირალები ამ ადგილებს.